ქართუ ჯგუფის დამფუძნებელი ბიძინა ივანიშვილი არ არის, აცხადებს ნოდარ ჯავახიშვილი, რომელმაც სააღსრულებო ბიუროს პასუხი ჯერ კიდევ პარასკევს კანონით გათვალისწინებულ ვადაზე ადრე გადაუგზავნა. სააღსრულებო ბიუროს წარმომადგენელი ირაკლი ხვედელიძე 21 ივნისს პირადად მივიდა ქართუს ოფისში და გადასცა წერილი, სადაც ის დაუყოვნებლივ ითხოვდა ინფორმაციას წარმოადგენს თუ არა ბიძინა ივანიშვილი ქართუ ჯგუფის აქციონერს. ნოდარ ჯავახიშვილი დარწმუნებულია, რომ სააღსრულებო ბიუროს მიერ მოთხოვნილი ინფორმაცია აჩენს სერიოზულ ეჭვს, რომ ხელისუფლებას ქართუ ჯგუფისა და ქართუ ბანკის დაყადაღება სურს. აი პარასკევის პასუხი. თქვენი 2012 წლის 21 ივნისის წერილის საფუძველზე გაცნობთ, რომ ბიძინა ივანიშვილი და პასპორტის ნომერი აქაც მითითებული ასაკვირველია, არ წარმოადგენს სააქციო საზოგადოება ქართუ ჯგუფის აქციონერს და ამასთანავე წარმოგიდგენთ სააქციო საზოგადოება ქართუ ჯგუფის აქციათა რეესტრის ამონაწერს. და ეს ამონაწერს გაუგზავნეთ, რომელშიც წერია ვინ არის სააქციო საზოგადოება ქართუ ჯგუფის დამფუძნებელი. ქართუ ბანკის დამფუძნებელი არის, 100% აქციის მფლობელი არის სააქციო საზოგადოება ქართუ ჯგუფი და ქართუ ჯგუფს ყავს 6 კომპანია დამფუძნებელი.